Ფულის გათეთრების პრევენციული ზომები ადვოკატებისთვის ახალი სახელმძღვანელოს პრეზენტაცია გაიმართა. იურიდიული ფირმების ასოციაციის წევრმა ფულის გათეთრების საუბაზე არსებული საკანონმდებლო რეგულირების შესაბამისობა გაანალიზეს საერთაშორისო სტანდარტებთან. გზამკვლევი ადვოკატებისთვის კი ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ფინანსური დახმარებით შეიქმნა. ორი წელს უკანონო შემოსავლების აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ კანონში შევიდა ცვლილებები, რომელიც გავრცელდა ადვოკატებზე და დაუდგინდათ ვალდებულებები ფულის გათეთრების პრევენციული ზომების თაობაზე, თუმცა პრაქტიკაში არსებობს გარკვეული ხარვეზები, როგორ უნდა შეასრულონ ადვოკატებმა კანონით დადგენილი ვალდებულებები და ეს სახელმძღვანელო ეძღვნება ამას, რომელიც არის გზამკვლევი ადვოკატებისთვის კანონში შესასრულებელი ვალდებულებებთან დაკავშირებით. სიფამ, იურიდიული ფირმების ასოციაციამ, ღია საზოგადოება საქართველოსთან ერთად მოამზადა სახელმძღვანელო, რომელიც მიზნად ისახავს აი ამ პრევენციული კანონმდებლობის განმარტებას ადვოკატებისაც. სახელმძღვანელოები ძალიან მნიშვნელოვანია იმდენადაც, ეს არის აუცილებელი წინაპირობა ადვოკატთა კორპუსის მიერ ფულის გათეთრების კანონმდებლობის სწორი და ეფექტური განხორციელებისათვის, იმპლემენტაციისათვის.